მარტლაც гранდიოზული დახმარება კარგად გვახსოვს ხო? მძალი და პამპრისი მე თიერაფელი დასციქდებოდა. რადგან კიდევ ხაზ გასვით ვაბობდა ყოველთვის ვიტყვი იმას რომ შესაბამისი ესე იგი საშვალებები არ არსებობს იმისა რომ ამერიკის შეერთებულ შტატებმა ან ნატომ, ან ევროკავშირი, რომელიმე ქვეყნებმა რაღაც გარკვეული ტიპის შეარაღება ა ტექნიკაც ტექნიკის დაეხმაროს საქართველოს. ვერ მოხდება, არ მოხდება. ეხლა ეს ნატოს გენერალური დივანი, მარტო ნატოს გენერალურ დივანში კი არ არის ეს LGPT პროპაგანდიცაცა, LGPT-ს ცხორებით მიმდევარი. მთელი ევროკავშირის პოლიტიკური ლიდერები თითქმის 70-80% სულ ყველ არის აი ესეთ ამცხორებს იმ მდევარ არის. ახლა თქვენ წარმოედგინეთ, ახლა როდესაც ხელისუფლებამ დააყენა საკითხი ამ LGPD პროპაგანდის ძინავამდე კანონის მიღებასთან დაკავშირებით, საგაეროს წარმოადგენლები გამოდი და განცხადება გააკეთეს იმასთან დაკავშირებით, რომ თავის შეიკავონ. აი კანონის მიღებასთან დაკავშირებით, რომ გაეროს რაესახმება, LGPD-სთან და რაესახმება ასეთ მსგავს, ესე იგი, ორგანიზაციებთან რაესახმება. გაეროს ფუნქციები არის კონფლიქტურ ზონებში ჩავიდნენ და როგორმე ა ბალანსო სიტუაცია და განმოღდონ შეფილის მდგომარეობა იქ ხო? მაგრამ იმს გაერო სწორედ ელგპეტი პრობანგადის და ელგპეტი ცხოვრების მიმდევარი არის. ნატოს ელგპეტი ცხოვრების მიმდევარი არის. ევროკავშირის თითქმის თითქმის 70% ქვეყნები ელგპეტი ცხოვრების მიმდევარია. მაკრონი, ეს ისა, რაქვია, კიდევ კანადის პრემიერმინისტრი, მაკრონის პრემიერმინისტრი, იქ გერმანიის კანცლერი და ესენი სულ ყველა არიან ერთად კოლექტიური პიდარასტები. ხო და ახლა მათმა როგორ უნდა ასავლოდ მე და მათა როგორ უნდა მიმიტითოთ მე როგორ უნდა ვიცხო რომ ამ ცხოვებაში და რა ცხოვებით წესით უნდა ვიცხოვრო მე აქ და როგორ უნდა შევქმნა მე ჩემი ქართული ოჯახი ხო ისინი არასოდეს არასოდეს არ იქდებიან იმისთვის მოტივირებული და არასოდეს არ იქდებიან იმისთვის მომზადებულიო საქართველოს რაღაც გარკვეული წონი პოლიტიკური მიმართულების გზა მისცენ და რაღაც გარკვეული რეკომენდაციები მოგცეთ ჩვენ არ გაცდებართ მათი რეკომენდაციები და არც მათი ესეთი გავლენები ჩვენი ქვეყნის პოლიტიკასა და ჩვენი ქვეყნის ცხოვრებასთან დაკავშირებით. როგორ ახლა რუსებიო, ხო ჩამჭირე შეგიარა, თუ ჭクイთ არ გაცდებეთ ჩვენ და თუ ჩვენ არ მოიქცევით, ისე როგორც საჭირო არის, მეწვნეთ, იმაში დაიმახსოვრეთ, ჩემის თქვა, თუ ასეთი მიდგომები გაკეთდა, აი პოლიპოლიტიკური მასა დღე დღეებიდან დაკავშერი და პოლიტიკური ამით დაკავშენებით იწუდა ბათუმში ძას აღმოჩნდა რუსული სამხედრო ბაზა. დამიჯერეთ მე თქვენ იმიტომ რომ დროზე არის გადასადებელი ნაბიჯი და დროზე არის რომ ჩვენ რაღაცეთა როგორე მოახერხოთ ისო რაღაც ნაბიჯი გადაიაროთ არათუ ის ნაბიჯი როგორცხლა გუშინ გამოვიდა ევროკავშირის ელჩი და ისაო 9 ნაბიჯი დაგვჭა დაგჭათო ემან ევროკავშირის შესთანდებო. ხაბდე ხან ხო იცი ხოდენ ეს ავტობუსის კარი აღი არისო, ფანჯარა არის, არისო, კარები აღიაო. მე რაღაც 9 პუნქტი აღარა 9 ნაბიჯი დაგვჭაო. 9 ნაბიჯი კი არ დაგვჭა ჩვენ ევროკავშირის შესთანდებებით. სეთო ჩვენ აბსოლუტურად 9 ნაბიჯი და ჩვენ კილომეტრები უნდა ვერ ვინოთ იმასთან დაკავშირებით, რომ როგორმე დიალოგი დავიწყოთ რუსეთთან, რომ არ მოხდეს შესაბამისად კვლავ კიდევ რაღაცა ახალი ბაზების აღმოცენება შვენის საქართველოს ტერიტორიაზე ეს არის აუჩidable და ამას ამას უნდა მივხედოთ ჩვენ ამ მიმართულებას თორემ ნახეთ ამ договореობაშია დღეს უკრაინის ფრონტი და როგორი უპირატესობა უჭირავს დღეს რუსეთის მხარეს და როგორი ესე იგი მოქმედებს რუსეთის ფედერაციის ჯარები და სამხედრო ქვედანაყოფები ხო ნახეთ ფრონტის ყველა მიმართულება აბსოლუტურად მე არ არ ვამბობ ესე იგი ჭ ტილუეთის და სამხედრის და დასავლეთით ყველა მიმართულება აბსოლუტურად დღეს არის გააქტიურებული ამ ესე იგი მიმართულებებით მიმდინარეობს ძალიან ინტენსიური საბრძოლო მოქმედებები და შესაბამისად ოპერაციებს უჭერთ რუსებს არც ერთი მიმართულება დღეს რომელი მიმართულებითაც დღეს მიმდინარეობს სამარ მოქმედებები აბსოლუტურად არცat დღეს ვერცat ვერ ინარჩუნებს უკრაინული მხარე ვერცat თავდაცვის ზღუდაებს ყველა, ესე იგი, ქალაქის სოფელი თუ რაღაც გარკვეული მიმართულებები არის, აი, გააქტიურებული არის და ეს რატომ არის, იცით? ეს იმიტომ არის, რომ თავის დროზე, როდესაც შეიძლება და ყველაფერი, აი, აბსოლუტურად ყველა ამ უბედურებების თავიდან აცენა და ყველა ამ, ესე იგი, ამ სოფლის თავიდან აცენა და არ გაითვალისწინა. არც უკრაინულ ამხარებ, არც ესე იგი, ევროკავშირმა და არც ამერიკის ამერიკის შეთანხმება ამ თემადაა. შესაბამისად ეხლა როდესაც აი ხერ გაგარტხილდეს, ორჯერ გაგარტხილდეს, სამჯერ გაგარტხილდეს და უკვე შენ უკვე ელოდები ადამიანები რაღაც გარკვეულ საფthresი იმათი ხრიდან ბუნებრივია დაიწყეს მოქმედება, ხო? და ამ მოქმედება დადო უბრალოდ სწორედ ის შედეგი, რა შედეგიც ესე იგი დღეს ჩვენ გვაქვს, ხო? ადარა ის რომელი შედეგსაც ეს იგი დღეს ასენი აკეთებენ შეფასებებდა გამოდიან დღეს და საფრანგეთის პრეზიდენტი და ჯარები შევიყვანოთ უკრაინაში აქეთ გამოდის და ისა გერმანიის ზა გენერალიტეტი და შორცტომატი რაკეტები გადაგზავნეს უკრაინელებს ესენი ცესსეთამაშებიათ ცესსეთამაშებიათ იცოდეთ რომ აბსოლუტურად ყველა მიმართულება რა მიმართულებაც დღეს რუსეთის ფედერაციის ჯარები და სამხედრო კვიტანაყოფები აწარმოებენ ამათუ იმ ტიპის სამხედრო ოპერაციებს ეს გაგზელდება და აქ არ გაჩერდება. ნუ ახლა არის რაღაც მინისტრებები და თითქოს და ეს ნეპრის გავლით უნდათ რომ ასე ნეპრის სანაპიროზე უნდათ დიახ ესე იგი უკრაინელებს ამის მინისტრები არის და არათუ მარტო უკრაინელებს არამედ ევროპასაც და ამერიკებსაც ესე იგი გაჩერდეს უსე მაგრამ რუსები იქ არ გაჩერდებიან რუსები ესე იგი გააღძლებენ ბოლომდე და შესაბამისად მიიყვანენ აი ამ საქმეს მანამ სანამ ესე იგი არ მოხდება სრული განეიარაგება უკრაინის ჯარების. ეხლა რა არის ის? აი ჩვენო ლაპარაკობთ